შეიძლება მაგაში ძალიან დიდი დამსახურებაა თქვენი ცოტა გაოცებული ვარ რომ თქვენ მოგახსენებთ მაგის შესახებ მე თქვენს ადგილზე ცოტა მომერიდებოდა მაგ ბროშურის შეგრძნება თქვენს ადგილზე ორივეს შეგახსენებთ თავარი გმირები მაგ ბროშურის და უამრავი პასუხი მოხდა თქვენი შესაძლებლობით ძალიან კარგი იქნება თუ არ გაიხსენებთ ამას თუ გასწორებით მე არა ვარ ის კაცი შეკითხვები ძალიან დიდი შიშია იმის რომ შეკითხვები წამოვიდეს იგივე და აი მედელი მაგათაც შეკითხვა ხონდა და გამოვიდა რა შეიძლება თქვენ შეკითხვას ინფორმაციას რომ ასეთი ჯგუფები იქნება მე ვერ მოგახსენებ ძალიან ცოტა შემამის რაღაც ინფორმაცია მოვიდა მაგრამ ფაქტები არ ამაქვს და გავში ჯგუფების შექმნის შესახებ ერთს ვერაფერს ვერ გეტყვით რა შეიძლება თამაშას ბრძოლის გამარჯვებამდე და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ არჩევნების გზით დავიმარჯვებთ. უგავთ ეჭვი. ეს ილუზია მე მგონი თვითონ სააგაშოსაც აღარ აქვს. მაგრამ ახერხებს კიდევ რაღაც საუბარი გაჩვენოს. სექსუალური რელიგიური უმცირესობის შესახებ მე მიმაჩნია რომ ისინი არიან ისეთივე წევრები ჩვენი საზოგადოების როგორც ყველა სხვა დანარჩენი საქართველოს მოსახლეობა და დამოუკიდებელობა მათთან იქნება ისეთივე როგორც ყველა ეს კითხვა მუსილებს ჩემი დღიდან მოსვლისა მუდმივად რომ პემის პროექტი და პემის აგენტი. რაც შეიძლება ბიზნესის გაკეთებას რომ გაკეთოს მოკლედ მოგახერხეთ რომ მოგახსენეთ რომ მე აბსოლუტურად მოცველი ვიყავ ჩემს განცხადებაში ერთ კითხვა გადაყოლად არ მითქოს. მე არ ვიმზადებოდი პოლიტიკაში მოსვლისთვის, თუმცა რომ მზად ყოფილიყავი რა თქმა უნდა აჯობებდა და თქვენი შევა აბსოლუტურად გამართლებული რომ ჯერ გამეყიდა და მე გამეცხადებია მაგრამ მე არ ვიმზადებოდი ამისთვის და ეს ბიზნესი არ შეიძლება გაიყიდოს ერთ დღესა და ორ დღეში. ამას უნდა დრო. მეორე კითხვა თქვენი რაც შეეხება კრემლის პროექტს. და კრემლის პროექტი, კრემლის აგენტი, კრემლის იმედი. აკველა უკანასკნელი იმედი ერთი და იგივეა ეს მუდმივად ეს ძალიან მე ვარ პასუხი. ძალიან საინტერესო რამდენადაც ძირითადი შეტევა ხორციელდება ამ კუთხით, რომ კრემლის აგენტი, კრემლის პროექტი, კრემლის ბოლო იმედი და სულ ეს ტრიალებს ამ სამი მოწოდებულ არჩი და სხვა საინფორმაციო საშუალებები. მე მინდა ამას ესეთი განცხადება გავაკეთო. მუდმივად ადრელებენ, მუდმივად მიდის ამის
აჟიტირება რომ ეს არის თემისაგენი პროცესი აგენტი და ეს შეიძლება აგენტი და პროექტი და ბოლო იმედი ეს ყველაფერი ერთი და იგივე აზრის მატარებელი რომ ეს არის წრული დამოკიდებული მოგზაურები ისეთიდან რომ საქართველოს უმტროს დაახლოებით ესე ტრანსფორმირდება ეს აზრი და ესე აწვდიან ყველას ასეთი ჩემი რომ გაიოცი რომ 9 წელიწადია რუსეთში არ ყოფილი ვარ და თქვათ არავითარი ამის ერთი ფაქტის არ არსებობს საკმარისი არა ვაცნობიერებ რომ მაინც რჩება ილუზია იმის რომ შესაძლებლობა ამის მაინც რჩება ამის შემდეგ ალბათ კარგი პასუხია რომ ადამიანის ქმედებით უნდა შევაფასოთ რამდენად მტრული შეიძლება ის იყოს ჩვენი ქვეყნისთვის მე მაინც და პოლიტიკაში მოვედი და ვაცნობიერებ და შევიცვალე კოლექტივობა გავაკეთე ჩემი სოფლის სიძულებით და ჩემს გაკეთებულზე თვითონ ვსაუბრობ რა ძალიან მეიძებოდა და ვერიდებული 20 წლის წინათ დაახლოებით უკვე გამოვიდა ეს ინფორმაცია რომ 450 ტრაქტორი გამოგზავნეს საქართველოში. აქედან მოყოლებული მუდმივად სიკეთის მეტი ჩემი ქვეყნისთვის არაფერი არ გამიკეთებია. და რა გაძლევთ ამის ტრიალის საშუალებას მუდმივად რომ ესეთი ეჭვები გაქვთ რომ მე შეიძლება საქართველოს რაღაც საშინელება ჩავიგინო. უფრო კარგი მაგალითები გაგაჩნიათ. თუ მტრობაზეა თუ მტრობის გეშინია შეხედეთ სააკაშვილის ქმედებას. გაანალიზეთ ის კარგად. განა მასში არა ჩანს ის ყველაფერი რაც მე გინდათ რომ მომაწეროთ ჩემი შენ გითხარიო ქართული ანდაზა რომა განა მტრული არ არის ის რასაც ახორციელებს ის ქვეყნის შიგნით აბუნები ძალადობა და საგარეო პოლიტიკაში ნახეთ სად მიგუყვანა თუ რა აღიწოს მონენები რა არის და მე კიდევ ერთი რომ დავარწმუნო საქართველოს მოსახლეობა რომ ეს არის მოგონილი და სააკაშვილს კი გონია რომ ქართული ხალხი ბრინყვია მაგრამ არ არის ეგრე გაწმული ყველაფერს კარგად ხვდებიან და არავინ მაგას აღარ ჩანს უკაცრავად. და შევახსენებ კიდევ ერთ საქართველოს მოსახლეობას. თუ ეს ძალიან განიცდის სააკაშვილი და ეს ძალიან განიცდის თვას მისი სატელიტი ტელევიზიები და ჟურნალისტები ასეც არის. ორი კარგი მაგალითი გავა. ბენდუქიძე რომელიც ასევე დიდარია შეიძლება მიმდენი არ აქვს ამდენიცმე მაგრამ საკმაოდ დიდარი მულტიმილიონერია და დღესაც სააკაშვილი რჩევა პირდაპირ წამოსული რუსეთიდან მინისტრად დაისვა რატომ ახალ გაჩნდა ეს კითხვები და მეორე საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც მუშაობდა საგარეო საქმეთა სამინისტროში, ვაშაძე, ბატონი ვაშაძე, და დღეს საგარეო საქმეთა მინისტრად მომოვლინება. რატომ იქ არ აღიძვნის ეს კითხვები და რატომ მარტო ჩემზე ვრცელდება? არავითარი საფუძველი რომ არა, იმიტომ რომ უნდა დავაბოლოვო. იმიტომ რომ მე მინდა მარტო საქართველოს მოსახლეობას რომ კარგად გააკეთეთ ანალიზი. იმიტომ რომ არაფერი ჩემს საწინააღმდეგო მათ არ გააჩნიათ. არ გააჩნიათ ელემენტარული მიზეზის გამო, რომ არ არსებობს ჩემგან კანონდარღვევითი ქმედებები, არც წარსულში და არც ახლო მომავალში. აი ეს მინდა რომ კარგად მე ბადესა ხონდა ძალიან თბილი ურთიერთობა. საერთოდ არასდროს არ ქონია და პარტნიორები ხარჯებდა, მაგრამ ვახერხებდით რამდენჯერმე შეხვედრა რუსეთში და ყოველთვის ვახმოვიერებდით რომ ჩვენ ვიყავით თანამემამულეები, სამხრეთ კარგი დამოკიდებულება ჰქონდა. პოლიტიკაში პარალელები ვთვლი რომ ძალიან ძნელი გასავლები იქნება რამდენადაც გადის გაცხადებულად ქონდა და ქონდა სურვილები ამის და არ მაღალდა. მე გუწევდა მოგახსენებთ რომ მე არ ვაპირებდი და იძულებული გავხდი რამდენადაც ჩემი სამშობლოს დაკარგვის საფრთხე დავინახე და ყველა ჩემი ღირებულებები ის რომ პოლიტიკაში არ მოვა და ჩემი სოციალიზება ყველაფერი მანაშალია ჩემს ქვეყანასთან მე ვფიქრობ რომ ძალიან სერიოზული ისო ძალიან კარგად ვიცნობ მოგესალმებით ძალიან სასიამოვნოა აი ტრაქტორები თქვენ გააშენეთ ზუსტად იგი მადლობა ბატონო მე რა მოდიში მოგიფიქრე არა რომ ვიცოდი რომ თქვენი გაშენებულება და სპეციალურად არ მოგესწრებით ამას არ
მინდა იცოდეთ რომ ეს ფეიჯი და რო ჟურნალისტთა ესა კონტროლია. ისე ფეიჯზე ამ რეპორტაჟი დაყოლდა ოპერატორი არისო ჩვენ მოვაგეხეთ ჩვენი ჯარების მონაწილეობით ეს ავღანისტანში და ერაყში მოხსენება. პატარა პარტნიორობა ამერიკის შეერთებული შტატების ასეთი დიდი გაერთიანების. მომავალში მიმაჩნია რომ ძალიან საინტერესო პოზიციები გვაქვს ჩვენ ამბობთ. მე მაქსიმალურად შევეცდები რომ ასეთი დიდი გაერთიანების პარტნიორობა მომავალში მოვალოს. კონკრეტულად რამდენად საჭიროა, რამდენი უნდა იყოს, რამდენი გავამართლოთ თუ გამოვაკლოთ, ამას ანალიზის შემდგომი გადაწყვეტილება მოხდა. ვერ გიგულო, შეიძლება ამაზე ხაზერებული კვალიფიკაცია რა თქმა უნდა პარალელურად ჩვენ ვახორციელებთ ასეთ შემთხვევებსაც განვიხილავთ, თუმცა მინდა დაგაცნოთ პირველზე, რომ საქართველოს მოსახლეობა საერთაშორისო თანამეგობრობისთან ერთად მოახერხეთ ვაიძულოთ სააკაშვილი არ მიგინოს კანონიერი უფლება საქართველოს. პირველად განაცხადი იქნება ეს და თუ მაინც მოხდა რომ ეს არ მოხერხდა, რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ფაქტები და გვაქვს დოკუმენტები და შემდეგ იქნება ერთი და იგივე გაწმენდები. ჩვენ მოვალ არჩევნებამდე ჩვენ არჩევნებით შევძლით სააკაშვილის